სამხედრო ჟურნალისტთა ასოციაცია კი პოლიტიკურ პარტიებს ვეტერანთა პრობლემებით სპეკულირებისგან თავის შეკავებას ურჩევს. ამის შესახებ განცხადება ასოციაციის თავმჯდომარემ გიორგი ცხვიტავამ გააკეთა. ასოციაციას დაუშვებლად მიაჩნია ვეტერანთა პრობლემებით სპეკულირება ისეთი პოლიტიკური დაჯგუფებების მიერ, რომლებსაც ხელისუფლებაში ყოფნის დროს ვეტერანების პრობლემების მოსაგვარებლად არაფერი გაუკეთებიათ. ასოციაციის წევრებს შექმნილი ვითარებიდან გამოსვლის გზად ომისა და შერიღებული ძალების ვეტერანების მიმართ მიდგომის შესვლა მიაჩნიათ. სამხედრო ჟურნალისტთა ასოციაცია მოუწოდებს ხელისუფლებას შექმნას მუდმივ მოქმედი საკონსულტაციო ფორმატი, სადაც პარლამენტისა და მთავრობის წევრები ვეტერანებთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად ვეტერანების სოციალური პრობლემების გაუმჯობესების საკითხებზე იმსჯელებენ და ერთიან პოზიციას შეიმუშავებენ. პირველ რიგში მოუწოდებთ ყველას, რომ პოლიტიკური სპეკულაციების თემა არ იყოს ვეტერანების, იმიტომ რომ ვეტერანები არიან ჩვენი საზოგადოების წევრი, ის ადამიანები, რომლებიც წლების მანძილზე იარაღით ხელში საქართველოს სახელმწიფოებრიობას იცავდნენ. შეიქმნას გარკვეული უჯრედი, გარკვეული საკონსულტაციო ორგანო, გნებავთ გარკვეული საბჭო, სადაც იქნებიან ვეტერანებიც, კანონმდებლებიც, მთავრობის სხვა წარმომადგენლები და იმსჯელებენ ამ ადამიანების სოციალურ საკითხებს.